შეუძლებელია ერთიანად მას გავიცნო და მის ანალიზი გავაკეთო, მაგრამ ჩატარებული ექსპერტიზა თემილან მაჩალკაშვილის ტელეფონზე ეხება საინფორმაციო ტექნოლოგიური კუთხით, ანუ შინარსია გაშიფრული შემავალი გამავალი SMS-ებს. ის რაც მე დღეს წავიკითხე ფაქტიურად და გავეცარი მთლიანად, თემილანის მიმოწერა სრულად, რაც შემიძლია დავადასტურო ერთადერთი, ჯერჯერობით სხვა შეფასებას ვერ მივცემ. გავრცელებული კადრებიდან თუ ვისთან იყო ეს მიმოწერა, ჩემთვის ეს პიროვნება ცნობილია და ვიტყვი, რომ ეს არის გოგონა, როგორც ჩანს, თემილანს და მას ჰქონდათ გარკვეული პირადი ურთიერთობები. მათ აქვს ძალიან დიდი ხნის მიმოწერები, ძალიან ვრცელია, თითქმის ასო, ძალიან 400-500 გვერდია, რომელიც პირადად მათ მიმოწერას ეხება. და აქ არის აბსოლუტურად სხვა კონტექსტში გადმოცემული. მე ამაზე უფრო მოგვიანებით ვისაუბრებ, თუმცა გარკვეული ერთ-ერთი ფაილია გადაგზავნილი, რომელიც ვიდეო კადრია, მაგრამ ეს ვიდეო კადრი მე ვერ ვნახე და ამის შეფასებაა და შემდგომ ხუმრობის კონტექსტშია თემილანის პასუხები. მაგრამ იმის დადასტურება, რომ ნამდვილად ეს არის მისი პირადი საუბარი და ეს არის გოგონა, იგი უგზავნის შეტყობინებას გოგოს, ამის დადასტურება შემიძლია. მნიშვნელოვანია. მიმოწერის გარდა სხვა პირები? სხვა, აქ წარმოდგენილი არ არის. აბსოლუტურად მე ვერ ნახე, რომ თემილანს რაიმე ისლამურ სახელმწიფოსთან დაკავშირებით შინაარსობრივი ან ხმოვანი შეტყობინება ქონდეს გაგზავნილი, ფიქსირდებოდეს მისი ხმა, რომელიც უკავშირდება რაიმე ფულად გადარიცხვებს, გადმორიცხვებს, რაიმე დანაშაულებრივ კავშირებს, რომელიც უკავშირდება ახმედ ჩატაევს, ეს არანაირად არცად არ არის დაფიქსირებული. თამადო მარია, იმ ჩანაწერში საუბარი იყო თითქოს თემილანი საუბრობდა მეტე სადგურში თავის საფეთქებასთან დაკავშირებით. ეს არის ეს ადასტურებს, რომ ეს არის აუთენტური ჩანაწერი? ჩანაწერი არ ყოფილა. ეგ ჩანაწერი ეს იყო მიმოწერა, რომელიც ამ გოგონასთან აქვს და რამდენიმე მთლიანად 500-600 გვერდიან ამ მიმოწერებში ფრაგმენტულად არის ფრაზები ამოღებული და დამატებული. მაგრამ თემილანის გაგზავნილ ხუმრობით რაღაცა შეტყობინებებს გარკვეულწილად, რომელსაც გაშიფრვა სჭირდება რამდენად სწორი თარგმანია, თუმცა ჩემთვის ეს კონტექსტი გასაგებია. ეს არის ხუმრობა, რომ ამ გოგონას მიმართ არის, რომ მე ამას გავაკეთებ თითქოს აი მე ამას ჩავიდენ და არის გარკვეული ხუმრობა, მაგრამ შემდგომ უკვე სხვანაირად არის განმარტებული და ის რაც მედიამ გააშუქა არის ეს ფრაგმენტი მხოლოდ ამოჭრილი და მისი დასასრული აღარ არის. ხაბადე მარიამ, რომ გაგვიმარდოთ, ანუ ის რომ თემილან მაჩალიკაშვილი აი ამ მიმოწერაში საუბრობს თავის აფეთქებასთან დაკავშირებით, ეს იყო ხუმრობა და არა რეალური განზრახვა? ამ მიმოწერას აქვს გაგრძელება, რომელიც უკავშირდება კონკრეტულ ვიდეო ფაილს, რომელიც მე არ მინახავს. გარკვეული ვიდეო ჩანაწერია, მაგრამ ინტერნეტიდან გადმოტანილი, რომელზეც საუბრობენ. ისინი საუბრობენ აგრეთვე ფილმებზე, სხვადასხვა ფილმებზე, რომელიც უკავშირდება სიყვარულს. ანუ გოგონას სიყვარულის დასამტკიცებლად აპირებენ თემილანს. ეს მიმოწერა არის გასაშიფრი ფსიქოლოგების მიერ, რას გულისხმობს, იმიტომ რომ მისი მხრიდან აქვს ცოტა ხუმრობის კონტექსტი და სიცილი. და შემდგომ უკვე მისი გაგრძელება აღარ არის დაფიქსირებული. ეს არის მნიშვნელოვანი და ამაზე ამის შეფასება მე დღეს არ შემიძლია, მე და მთლიანად მინდა. რაღაც მოგიქოთ, მის მიერ არის ჩატარებული ეს კვლევა და სანდოვას რაც შეეხება საქართველოს იუსტიციის სამინისტროს, გენერალური პროკურატურის, საერთაშორისო ურთიერთობის დეპარტამენტის მიერ 2018 წლის 15 მარტს არის გადაგზავნილი მოთხოვნა ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო ურთიერთობების ოფისში, რომელიც
შემდგომ და გარკვეული თანამშრომლების მემორანდუმია ჩვენს ქვეყანას და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის და ისინი ახდენენ იუსტიციის სამინისტროს ქვემდებარებაშია ეს კრიმინალური განყოფილება და სწორედ საერთაშორისო ურთიერთობების ოფისი ამ დაგვარ საკითხებზე დახმარებას უწევს ქართულ უწყებებს. ანუ ეს არის ამერიკის ოფიციალური უწყების და ოფიციალური ხელშეკრულების თანამშრომლობის ხელშეკრულების ფარგლებში ჩატარებული ექსპერტიზა. დიახ, მაგრამ უშუალოდ რომელმა ექსპერტმა ჩაატარა ეს მე ვერ ვნახე. შესაბამისად, თობა სამდენად იმსახურებს ამერიკის სახელმწიფოს მიერ ჩატარებული ექსპერტიზა. დიახ, შესაბამისად მე ეს არის მათი დახმარება, მაგრამ მათ ვის გადაუგზავნეს და შემდგომ ვინ ჩაატარა ეს ექსპერტიზა? ეს ვერ გავეცანით ფაქტურადაც ვერ მოვასწარი, მაგრამ მე უშუალოდ ეს ორგანიზაცია უნდა მოვიძიო, უნდა ვნახო და ჯერ არის თქვენდობის თუ არა? კი, მის ავთენა მარიამ ამერიკის სახელმწიფო. გარიცხვით თარიღია. ერთად ეს მიმოწერა არის 24 დეკემბერი, მაგრამ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამ. მთელი ამ ხნის მანძილზე კითხულობ ამ შემავალ, გამავალ წერილებს და აზრი ვერ გამოვიტანე. ფაქტურად ფიქრობ, რომ მართლა არასწორი თარგმანია. არის სიტყვა სიტყვით გადათარგმნილი და იქ არის დიალექტური გამონათქვამები და სწორედ ამ დიალექტურ გამონათქვამებში, რომელიც არის პოპულარული ხუმრობები, არის სხვანაირ კონტექსტში გადმოცემული და აბსოლუტურად სხვა აზრს იძლევა. ეს უნდა ისაუბრებს ლინგვისტმა, შესაბამისად ცოდნე არის. და მე მაგათ აზრი ვერ გამოვიტანე, ძალიან ბევრი წავიკითხე და დიალოგი, რომელიც არის ვრცელი, ის თაობაზე საუბრობდნენ აბსოლუტურად სხვა საკითხს გულისხმობს, სხვა დღეს. იქ ვრცელი საუბრებია. მე ვერ გავიგე, რაზე საუბრობდნენ. ნახე, რომ რაღაც სიყვარულზე ვიდეო გადაგზავნილი, იყო რაღაც გარკვეული ხუმრობები, თქვა ცოლა შეირთავდა თუ არა. ჩემი მოთხოვნაა, რომ სასწრაფოდ დაიკითხოს ის ადამიანი, რომელიც ფიგურირებს ამ შეტყობინებებში, მისი სახელი ცნობილია, მისი ნომერი ცნობილია. დიახ, სასწრაფოდ დაიკითხოს. სავარაუდოდ მე არ ვიცი საცხოვრებს, მაგრამ პირველ რიგში უნდა დაიკითხოს აუცილებლად ანაქამდე რატომ არ არის დაკითხული და მოусმინოთ მის რაენას. სადაა მესმის რომ ამ ტრადიციებიდან გამომდინარე მის სახელს მე არასდროს არ დავასახელებ და არ უსურს ამაზე საუბარი, მაგრამ წებებმა საქართველოს სახელმწიფო სამსახურმა საცრაფოდ უნდა დაკითხოს ეს ახალგაზრდა. საბედო მარია, თქვენ ბრძანეთ რომ უნდა მოიძიოთ და მოიკვლიოთ ის ექსპერტი, ვინც უშუალოდ ჩაატარა ეს ექსპერტიზა. ის ორგანიზაცია ცხადია რომ მოვიძიო. დიახ, მე მაინტერესებს, ანუ რა მიზანი აქვს ამას, ანუ ამერიკის სახელმწიფო რაიმე ალასანდო ექსპერტიზას დანიშნავდა, რომელიც ტიპის ნიშნებს გააჩნდა. არა, უბრალოდ მე არ ფიქრობ, მე მაგალითად მიმართულია სპეციალური უწყების სახელმწიფო დეპარტამენტიდან, სახელმწიფო დეპარტამენტს აქვს მიღებული და უბრალოდ იმ დეპარტამენტს მე ვენდობი, მაგრამ შემდგომ სად გადაიგზავნა, რომელ უწყებაში, მე უცხადებ თუ არა, ეჭვს ამაზე არ ვსაუბრობ, მაგრამ მაინტერესებს რომ ვიცოდე უშუალოდ როგორ ჩატარდა, რა კითხები იქნა დასმული და ეს საკითხი მინდა უფრო დეტალურად შევიწადო, მაგრამ მე რასაც ჩვენს ვაყენებ დღეს, ეს არის თარგმანი, ეს არის დიალექტური გამონათქვამების, გარკვეული ხუმრობების, პოპულარული ხუმრობების სიტყვასიტყვით თარგმნა, რომელიც ქართულად აბსოლუტურად სხვა მნიშვნელობას იძენს. ეს არის ჩემთვის პირველ რიგში გასაგები, იმიტომ რომ რასაც მე ვადასტურებ, მე წავიკითხე 200 გვერდი სხვა საკითხებზე, რომელსაც თემელანი და ეს გოგონა წერენ ერთმანეთს და აზრი ვერ გამოვიტანე. მან შეიძლება ეს მეტრო სადგურთან დაკავშირებულ ასე ვერ გამოვიტანე, რაზია, ანუ ეს უფრო ხუმრობაა და ამ გოგონას წინაშე გარკვეული ან სიყვარულის დასამტკიცებლად ამას უფრო ხუმრობაა. მე ვიტყვი, რომ იცით, მე ასე გეტყვით, ნებისმიერი ჩემი შეტყობინებები, თქვენი შეტყობინებები დღეს მე თვითონ ამოვიღებ თქვენ ტელეფონიდან. შესაძლებელია რომ თქვენ ისეც აბსოლუტურად საპირისპირო რამ დაგიმტკიცდეთ, მე არ ვსაუბრობ ამ კუთხეს, ან გიხუმრიათ თუ მე ამოვჭრი ამ დეტალებს და სხვანაირი კონტექსტი გადავწევ. შესაძლებელია თქვენ რომ არ გაგიფიქრიათ რეალურად ის საკითხი საპირისპიროდ მივაწოდო საზოგადოებას. რა ჩვენ მოხდეს ამ საკითხის დეტალური შესწავლა? უნდა მოხდეს ამ საკითხზე დეტალური საუბარი. ტელეფონს ეს მესიჯების გარდა ვიდეო და ფოტო მასალა თუ არის შესწავლილი ტელეფონიდან და თუ ფიგურირებენ მასში მაგალითად ISIS-ის წევრები ვიდეოები თუ არის სახელმწიფოს იგივე ბორციები, ზოტ ახმადოვი, აბუ ხურეირა თუ ფიგურირებენ? ფოტო არის, რომელიც არის ბორციებთან და აბუ ხურეირასთან ერთად თუ როგორ არის მის სახელგაგვარი, ესეთი ტურისტულ ფორმაში გადაღებული თემილანთან ერთად, რომელიც ვიხილებთ კიდევაც ეთერის საშუალებით. თბილისში დეტალურად ვერ დავათვალიერე, იმიტომ რომ ეს არის ისლამური სახელმწიფოს დროშის ფონზე გადაღებული. არა, დროშის ფონზე არ არის.
თბილისშია გადაღებული, საქართველოს. თბილისშია, საქართველოსშია ღამის საათებში გადაღებული, ნახავთ კიდევაც. ქუდებით არიან, გამოქვეყნებულია ეს ფოტო და არაფრის მომცემი არ არის. მაგრამ მე რაც მაინტერესებს ფოტოების დათვალიერება შემდგომ მოსვლისთვის მომიწევს, ვინაიდან ჩაწერილია დისკზე და ამ დისკის გახსნა ფიზიკურად ვეღარ შევძელი, ვინაიდან ხაროდ მარიამ, აი იქიდან გამომდინარე თქვენ დღეს გაეცანით გარკვეულ მასალებს, ხო, საქმიდან. თქვენი მოთხოვნა კვალ ძალაში რჩება, რომ უდანაშაულოდ იქნეთ ცნობილი თემილა მაჩალიკაშვილი. იძლევა ეს მასალები იმის საფუძველს, რომ თემილა მაჩალიკაშვილი უდანაშაულოდ იქნეთ ცნობილი. მე მინდა ვთქვა, დღეს მე ვიმყოფები თბილისის პროკურატურაში. თბილისის პროკურატურის გამომძიებელი, რომელიც ზედამხედველობას უწევს და ახორციელებს გამოძიებას ამ საქმეზე, მისთვის პირადად არანაირი მნიშვნელობა თუ რა SMS-ები არის გაგზავნილი თემილა მაჩალიკაშვილის მიერ, რა შემომავალი და ასე შემდეგ, რაც უკავშირდება მის განზრახებს ან არ განზრახებს, არანაირი მისთვის მნიშვნელობა არ გააჩნია. ვინაიდან თბილისის პროკურატურა იძიებს ძალის შესაძლო გადამეტებას, რაც ეხება თემილა მაჩალიკაშვილის მკვლელობის საკითხს. დღეს მიღებული დასკვნები, რომელიც არაფრის მომცემი არ არის, ვერ იმოქმედე იქონიებს გავლენას 2017 წლის 26 დეკემბრის შედეგზე და თემლანის გარდაცვალების და მოკლის ფაქტზე. ამიტომ გამომძიებლისთვის ეს ფაქტი აბსოლუტურად არ არის მნიშვნელოვანი და რელევანტური ამ მასალებისთვის. ფიქრობ, არც უნდა დაერთოს იმ კონკრეტულ საქმეს, რომელიც მიმდინარეობს თბილისის პროკურატურაში და აღნიშნა კიდევაც გამომძიებლებმა. თემლანის გარდაცვალების საქმეზე არ ვიკითხები, თემლანის უდანაშაულოს ცნობას ვიკითხები. აუცილებლად ვითხოვ ცნობას. აი ეს მასალები იძლევა ამ საფუძველზე. თემლან მაჩალიკაშვილის უდანაშაულობას ვითხოვ იქიდან გამომდინარე, რომ მის მიმართ ბრალი არ იყო წაყენებული. და თუ იქნებოდა ბრალი წაყენებული, მაშინ შეგვეძლო ვესაუბრა მის დანაშაულზე ან უდანაშაულობაზე. და ვინაიდან ბრალი არ აქვს მის წაყენებული, ვინაიდან არ არსებობს გამომთუნებელი განაჩენი, ცხადია სახელმწიფომ უნდა უდანაშაულოდ აღიაროს თემილა მაჩალიკაშვილი. და კიდევ ერთი კითხვა, თუ ფიქსირდება ტელეფონში მაგალითად სხვა ბრალდებულების, მარგოშვილის, ბერძენიშვილის, იგივე ალბომების ზარები ან მესიჯები. ეს არის უკვე დეტალური ინფორმაცია, რომელიც დღეს არ იქნა წარმოდგენილი. დეტალური ინფორმაცია არის წარმოდგენილი სწორედ იმ ბრალდებულთა საქმის მასალებზე და დართული ამ საქმის მასალებს, რომელიც განიხილება პარალელურად და სწორედ ეს დეტალური ინფორმაცია შემომავალი გამავალი სატელეფონო ზარები არ არის წარმოდგენილი თბილისის პროკურატურაში, ვინაიდან არ არის, იმიტომ რომ აქ ეხება ძალის შესაძლო გადამეტებას და სატელეფონო შემომავალი გამავალი ზარები და სხვადასხვა ინფორმაციები, რომელიც უკავშირდება თემილანის მოქმედებებს, არ არის ამ საქმისთვის რელევანტური. და ქალბატონ მარიამ, ერთი შეკითხვაც თუ შეიძლება, თქვენ არაერთხელ განაცხადეთ, რომ გორძიევს, ორტახმეტოს და წებს რეალურად თემილანი იცნობდა სრულიად სხვა სახელი და გვარით და მიუხედავად იმისა, რომ მათთან ერთად ცხოვრობდა გარკვეული პერიოდი, მან არ იცოდა მათი რეალური ბინაობა. როდი შეიტყო მათ შესახებ, თუ შეგიძლიათ თქვენ, რომ ვინები იყვნენ ეს ადამიანები? ეს ადამიანები ცხოვრობდნენ საქართველოში კიდევ ერთხელ ვიზახი 2 წელიწადზე ერთხელ. იმ ადამიანებს არაფერს თემილანი არამედ ყველა, ვინც დაიკითხა ამ საქმეზე, ვინც არის წარმოდგენილი ბრალდებულები, იცნობდნენ სულ სხვა სახელწოდებით, სეიფო და აბდულა. წარმოდგენილი ინტერპოლის სურათები, რომელიც ჩვენ ნახეთ მოგვიანებით, ჯერ ერთ-ერთი პიროვნება არის ბავშვობის ფოტოცი, რომელთანაც ვერავინ ვერ გამოიცნობს, ვერანაირი გამომძიებელი, არათუ თემილანი და სხვა პირები. ბავშვობის ფოტოა დადებული შოაი ფორძიევის ინტერპოლის საიტზე და სხვა სახელთა გვარით არის, რომელიც არის სამპასპორტო მონაცემები და SMS-ებით და შეტყობინებებით რეალურად არის სეიფულა და აბდულათი და დადგენილი ეს როდის გაიგო თემილანმა, რომ ესენი ნამდვილად იყვნენ? ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია, რომ თემილანმა გაიგო, არ გაუგია შესაბამისად. უბრალოდ ინფორმაცია არ მაქვს. სალოსის ქუჩაზე ჩატარებული სპეცოპერაციის შემდეგაც უცნობი იყო მისთვის. არ ვიცი, ამას ვერ დავადასტურებ, უნდა ვნახოთ აიმე მასალა, რაც ბრიტაც მიხვდები, რომ თემილანმა ნამდვილად ნახა და იცოდა. ამაზე ვერ გეტყვით. შესაძლოა, მაგრამ მე არ ვიცი. მიმოწერები თუ არის მათთან? მე არა, მათთან მიმოწერები არ არის. არაფერი მათთან მიმოწერა დღეს წარმოდგენილი არ არის. რაც არის დღეს წარმოდგენილი, ეს არის გოგონებთან მიმოწერა, დეიდასთან და ბიძაშვილთან. სხვა მე ვერაფერი. ამ გასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ეს არ არის სერიოზული მიმოწერა, ხომ? თქვენ ასე გავიგე, რომ თქვენ ხუმრობას უწოდებთ ამას? და ხუმრობას როგორ ვიტყოდ, ეს არის გოგონასთან მიმოწერა, რომელთანაც მე არ ფიქრობ, რომ სერიოზულად წერ ადამიანი, რომელიც ასეთ საქმეში ხარ, შენ უფრო ნიღბავ.
და როდესაც ასეთი განზრახვები გაქვს, უფრო სხვა ადამიანებთან ექნებოდა კავშირები და არა ვთქვათ გოგონასთან მიმოწერა. მას ექნებოდა კავშირები შესაბამისად დაკავებულ პირთან და სხვა პირებთან, თუ იყო ამ დაგვარი, ექნებოდა კიდევ სხვა დაკვეთები მიღებული და ასე შემდეგ. მსგავსი არ დასტურდება და ამიტომ პირველ რიგში უნდა ვთარგმნოთ, დავადასტუროთ, რომ ზუსტი თარგმანია დიალექტების გათვალისწინებით, ხუმრობის გათვალისწინებით, ცნობილი გამონათქვამების გათვალისწინებით. მივიღოთ, ამაზე უნდა ისაუბროს შესაბამისმა სპეციალისტმა, რომელიც იტყვის ეს რამდენად სერიოზული იყო, რამდენად არასერიოზული იყო. მაგრამ მე დღეს სხვა არაფერი არ მინახავს. მე რეჩიყები კიდევ ერთი კითხვა, მაგრამ საქმესთან თქვენ ჩამოცილდით ამ საქმეს, უბრალოდ თქვენ ესწრებოდით იმ პროცესს, როდესაც ზურიკო გორნაკაშვილი ერთ-ერთი ბრალდებული დაიკითხა. ჩვენ ინფორმაციით მან დაადასტურა სასამართლოზე, რომ შაჰიდის ქამარი არა მხოლოდ აჰმედ ჩატავის, არამედ აბუ ფურეირასაც ეკეთა. თქვენც იყავით და მოისმინეთ, რაც თქვა მან, ანუ ადასტურებს. მე გორნაკაშვილის ჩვენებას ძალიან არასერიოზულად მივიჩნევდი ყოველთვის და მინდა გამოვხმაურო კიდევ ერთ ჩემი კოლეგის ნათქვამს, რომელიც იცავს ინტერესებს ბატონ ზურაბ გორნაკაშვილის. თითქოს რამდენჯერმე არ შეუცვლია და 6-ჯერ არ შეუცვლია და 7-ჯერ არ შეუცვლია ჩვენება, მე მესმის, მაგრამ მან ნამდვილად შეცვალა ჩვენება, არათუ შეცვალა, არამედ პირდაპირ მითხრა, რომ მან იცრუა განზრახვა. და რატომ იცრუა? დღეს საპროცესო შეთანხმების სურვილით ცრუობს და ამბობს ინფორმაციას. მან დამიდასტურა, რომ სურს საპროცესო შეთანხმების მიწევა და სურს თანამშრომლობა და თანამშრომლობს საგამოძიებო ორგანოებთან. სასამართლოში დაგიდასტურა? არანაირ, ვერაფერს. სასამართლოში სასამართლო პროცესზე დამიდასტურა. მას სურს საპროცესო შეთანხმების მიწევა, იგი თანამშრომლობს გამოძიებასთან და მან მოიტყუა მანამდე გამომძებელი განზრახ მოატყუა რამდენჯერმე. და დღეს რომ მას სურს საპროცესო შეთანხმება, იგი იხსენებს რაღაც მოვლენებს და ბოლო ჩვენების დროს შემთხვევით ახსენდება ნომერი 20, თავდება რაღაც ჩვენება ის და გამოძიების პროცესში და სასამართლო. და შაჰიდის ქამარზეც თუ ისაუბრ. მე მსგავსი არ მახსოვს. მე არ მახსოვს. ვერ დავადასტურებ შაჰიდის ქამარს. ნამდვილად არ მახსოვს, შესაძლებელი ეს იყოს. რაც შეეხება ჩემი საქმის შემოცილებას, ამაზე განცხადება არ გამიკეთებია. მე ვიცავდი რუსლანმა და მას ინტერესებს. მე ვიყავი პარალელურად თემლანმა ჩანიკაშვილის ადვოკატი მოგეხსენებათ, ბოლო სასამართლო პროცესებზე დაიკითხა თემილან მაჩალიკაშვილის საქმესთან დაკავშირებით, შემხებლობასთან დაკავშირებით რამდენიმე მოწმე, რომელსაც შემხებლობა არ ჰქონია რუსლან ალდამოვთან და ფაქტურად მე გარკულ ინტერესებიც იყო, ფაქტურად მე სულ ყოფილად ვერ ვახორციელებდი თითქოს რუსლან ალდამოვის ინტერესებს ამ საქმიდან გამომდინარე, თემილანის საქმეზე ჩემი ინტერესის გამო, ამიტომ ჩვენ ასე გადავწყვიტეთ, რომ ბოლო პერიოდი დარჩეს ჩემი კომპანიის წარმომადგენელი ადვოკატი და ის გააგრძელებს ამ პროცესებს. ალდამოვის უფლებებს დაიცავს თქვენი კომპანიის წარმომადგენელი. და ქალბატონ მარიამ, ეს საკითხის რომ არ დაჩეს პასუხი გაუცემელი, მინდა გითხოთ, ძალიან აქტუალურია თემილან მაჩალიკაშვილის Facebook აქტივობა, რომელიც სადაც ის 2015-2017 წლებში აქვეყნდა საკუთარ სოციალურ გვერდზე. მაინტერესებს, ანუ რაზე მიუთითებს, რაზე მეტყველებს ეს აქტივობა, სადაც იყო ისლამური სახელმწიფოს პროპაგანდის შემსრულებელი ვიდეო მასალა ადვილი. ჩვენ Facebook მასალა ოფიციალურად არ შეგვისწავლია, რომ რაიმე დასკვნა იყოს, მაგრამ მე ბევრი რამ გამომიკითხე, რაც თქმა უნდა, ჩემთვისაც საინტერესო იყო. თემილან მარჩალიკაშვილს გაზიარებული აქვს და დადებული აქვს გარდაცვლილი პანკისიდან წასული პირო მებრძოლი ადამიანების გარდაცვლილების ფოტოები და ვიდეოები. ყველა ის ვიდეო, ერთი ვიდეო, რომელიც დადებულია და ფოტო, ეს პირო არის მისი სამძიმრის გამომხატველი რაღაცა, როგორ გითხრათ, დამოკიდებულება, ვინაიდან ეს რომ ყოფილიყვნენ ცოცხლები, თქვათ, და ისეთი ადამიანები, რომლებსაც თემილანის, ანუ პანკის ხეობა არ იცნობდა, მაგ შემთხვევაში კიდე სხვა კითხვები გაჩნდებოდა. მაგრამ თემილანს ძირითადად იმ მოტივით აქვს გაზიარებული ის ვიდეო, სადაც პანკის მკვიდრი ადამიანი, რომელსაც იცნობდა მთელი პანკისი, წასულია და შემდგომ გარდაცვლილია. და დედამაც მითხრა თემილანის, რომ მე ვეუბნები, რომ ძალიან ხშირად ამ გარდაცვლილ ადამიანებს სადაც შეიძლება იზიარებ, გარდაცვლილ ადამიანებთან გაქვს შენი. იგი ამბობდა, რომ ამ გარდაცვლილის ფოტოებს და ვიდეოებს იზიარებს მთელი ჩვენი ახალგაზრდები. ისინი რას თვლიდნენ? ახალგაზრდების შეხედულებით რა არის? რატომ იზიარებენ და რატომ აქვთ ასეთი გულისტკივილი? მათ მიაჩნიათ, რომ სირიაში უმოწყალოდ კლავენ ბავშვებს და ქალებს და უცველებს და აქედან წასული ადამიანები მიაჩნიათ, რომ არიან იმ ბავშვების და უმოწყალოდ მოკვული ქალების დასახმარებლად წასულები. აპირებდა თემილანის გამგზავრება სირიაში. მაგრამ ის ამბობდა თემილანის გამგზავრებას. ის ვერ იაზრებს, რომელი
ორგანიზაციის წევრია, იმ წუთას რა მოტივები აქვს. ის ავტომატურად, რადგან გარდაიცვალა, აი ამ კუთხით აქვს გაზიარებული. ის რომ იაზრებს ამ საკითხს, მე ამაზე ჯერ არანაირი მტკიცებულება არ აქვს. აპირებს და გამგზავრებას ხომ არ იცით სირიაში და მელა? არა, სირიას ბავშვი არაფერი, რა თქმა უნდა. რასაც ჩვენ ხედავთ, ის იყო შეყვარებული და სწავლობდა. სირიაში თუ აპირებდა გამგზავრებას, ის სწავლას სწავლობდა. მე ჩვენ გვაქვს მტკიცებულებები, რომ მას შეტანილი აქვს დაცვის სამსახურში თავისი ნასაკეთობის არქონის შესახებ ცნობა, ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ფორმა 100. სხვა გავლილი აქვს შემოწმება, მას უნდა დაცვის სამსახურში დაეწყო სამსახური თბილისში, რაზეც ელოდებოდა ზარს, დადასტურებულია SMS-ებითაც, დადასტურებულია ამ საბუთებითაც, აგრეთვე უნდა სწავლის გაგრძელება. ადამიანი, რომელიც მიდის საბრძოლელად სირიაში, ინგლისურს არ სწავლობს და სამსახურს არ ელოდება. თელავის უნივერსიტეტის რამდენიმე სტუდენტი, მათ შორის ბანკის ხელობის კუდრები, რამდენიმე სწორედ სტუდენტობის პერიოდში წავიდნენ სირიაში. არა, იცით რა, ეს დამაჯერებელი არგუმენტი. მესმის, მაგრამ თემილან მაჩალიკაშვილის ცხოვრება შესწავლილი გვაქვს. აქე და გამომდინარე, სხვა ზოგი ადამიანი საერთოდ გაუნათლებელი წავიდა, ვიღაცა წავიდა უფრო განათლებული, მაგრამ მისი ცხოვრება ჩვენ შესწავლილი გვაქვს, რასაც რაც სურდა მას ბოლო პერიოდში. მე ეს არგუმენტად შეიძლება ერთადერთ არგუმენტად არ გამომადგეს, მაგრამ მე ვიცოდი მისი ნება და სურვილები ბოლო პერიოდში. რისკენ მისტრაფოდა. ხომ შეიძლება მე ვიყო ფორმალურად სტუდენტი, მაგრამ მე მივისტრაფოდე, რომ წასვლა მინდა. მაგრამ ეს სადმე უნდა იყოს დაფიქსირებული, რომ მე წასვლა მინდა. მაგრამ მას უნდა და სამსახურის დაწყება დაცვის სამსახურში. მე ეს ვიცი და მისი ნება შემიძლია დღეს მტკიცებულებებს დავადასტურო. სხვა რამდენიმე კაცი გადავა, მე რამდენიმე ლაპარაკი ძალიან